დაუბრუნდი თეატრში. ჩვენი მაყურებელი და მთელი საქართველოს კარგად ისწრებს ქართულ სპორტულ ორგანიზაცია გამას, რომლის დამფუძნებელმაც ქართული მუშტიკრივი გააცოცხლა და თანამედროვეობა შეუსაბამა. ბევრ ახალგაზრდას ყოველთვე ეძლევა შესაძლებლობა, რომ ამ რინგზე გამოსცადოს საკუთარი უნარები, მაგრამ გამას სახელი უკვე გასცდა საქართველოს ფარგლებს და ისეთ შორეულ ქვეყნებშიც კი გამოიწვია ინტერესი, როგორც ინდოეთი და პაკისტანია. ინდოეთში ცნობილ მოჭიდავეს და ინფლუენსერს, რომელსაც მილიონობით მიმდევარი ჰყავს, სურვილი აქვს საქართველოსი ორგანიზაცია გამაში გამოსცადოს ზალები და დღეს ის ჩვენი სტუმარია გამას დამფუძნებელსა და ორგანიზატორ ბატონ გიორგი გოჩელეიშვილთან ერთად. და ვთხოვთ ასევე სტუმარს, ბატონ სანგრამ სინს. მობრძანდით, ბატონო გიორგი, მზადვა! მობრძანდით, მზადხართ, დაბრძანდით მაშინ. მადლობა, დიდი გამარჯობა. ნამასტე. ნამასტე. გვასწავლე ჩვენ წინა ბლოკში, გადავთარგმნით ბატონო გიორგი, კიდევ ერთხელ გამარჯობა, დაბრძანდით. როგორ ბრძანდები? დაბრძანდით. როგორ ხართ? წამოდით. კარგა, მზადვართ. კარგა, მზადვართ. ჩვენ ძალიან კარგი ინფორმაცია გავიგეთ, რომ ესე იგი სერიოზული ბრძოლა გველის წინ რამოდენიმე დღეში. კი. ამ ბრძოლაზე, რა ბრძოლები ამ ბრძოლებზე მოგვიყევით, რა თქმა უნდა, ასევე MMA-ზე მოგვიყევით, რა თქმა უნდა და მოკლედ, ყველაფერ ამაზე მოგვიყევით, რაც აუცილებლად საინტერესოა ჩვენი მაყურებლისთვისაც. კი ბატონო, ესე იგი, ნუ გამას შესახებ ბევრს არ მოუყვები უკვე თელმა საქართველოს. ნამდვილად. გვიცნო. კი. ახალ ნაბიჯს ვდგავთ. რამოდენიმე შეჯიბრის წინ ჩვენ დავიწყეთ უკვე უცხოელი სპორტსმენების ჩამოყვანა უახლოვეს საზღვარგარეთ ქვეყნებიდან, როგორიცაა სასომხეთი, აზერბაიჯანი, თურქმენეთი. თუმცა ახლა უფრო შორეული ქვეყნებიდან წამოვიდა ინტერესი და ნუ ასე ვთქვათ, ასეთი მედია წონიეს მქონე მებრძოლებთან ჩვენ პირველი თანამშრომლობა გვექნება. კიდე უფრო რომ გაგვემწავებინა ეს მოლოდინი და ინტერესი ბატონი სანგრამის ბრძოლისადმი, შეურჩიეთ მას, მეტოქე პაკისტანიდან, რაც კიდე უფრო შეზდენს ინტერესს, მე მგონი, არა მარტო ამ ნაციებიდან, ასევე ჩვენი ქართველი მაყურებლისა. ვინ არის მოწინააღმდეგე? პაკისტანელი ბატონი, სახელი გვარია. ასევე მოჭიდავეა ალი რაზა, ბატონი სანგრამის მეტოქეა. სხვა შორის აღსანიშნავია, რომ ჩვენ მაყურებელმა იცის, რომ გამა MMA-ის არა, ნუ უკვე დიდი ხანია ვგეგმავთ და ეს იქნება პირველი შერეული შეჯიბრი. ჩატარდება ბრძოლები როგორც მუშტიკრივის წესებით, ასევე იქნება სამი ბრძოლა, მათ შორის ბატონი სანგრამის და რაზას შორის MMA-ის წესებით. ბატონი სანგრამი რომ ძალიან პოპულარულია ინდოეთში, ეს უკვე ვიცით. მილიონობით გამომწერი და მიმდევარი ჰყავს და მე ფოტო გადავიღო მინდა რომ იქნება. ჩვენც გვენდა, ჩვენც მარტო შენა. მოგვიყევით ბატონ სანგრამზე 2-3 წუთი. პირველად არის საქართველოში, მეორე დარი, მესამე დარი, თუ პირველად არის? თვითონ მივმართავ თქვენს კიდევებს თუ არა? რა თქმა უნდა, რა თქმა უბრალოდ ვერ გადავთარგმნე და people are interested, please present yourself, how are you involved in the fighting sport and could you tell a few words about your personality? და თუ მომერევა გითხეთ. And can you win him? კი ხო? იო. First of all, thank you for inviting me. Basically, in India I'm from a state Haryana. The wrestling is so famous there in nearby Delhi. შტატი ჰარიანადან არის თვითონ წარმოშობით, სადაც ჭიდაობა, თავისუფალი ჭიდაობა და ასევე მე დავამატებ ვიცი ვინაიდან ტრადიციული ჭიდაობა აქვთ, რომელიც თავისუფალს გავს, ძალიან პოპულარულია. მიღწევები აქვს როგორც ვიცი ბატონ სანგრამს, ხო? Do you have any regalia in wrestling? My elder brother used to wrestle there in the local village on the dangal. მისი უფროსი ძმა ჭიდაობდა ლოკალურად სოფელში. Because I was a rheumatic arthritis patient in childhood. So wrestling is so famous there. And I wanted to be a wrestler.
So when I saw the wrestling match, the wrestler getting ghee, milk, some rupees, and owner, then I thought I should be a wrestler. მიუხედავად იმისა, რომ ბავშვობაში რაღაც პრობლემები ჰქონდა ჯანმრთელობაზე, მაინც ინსპირაცია მოხდა, რომ უყურა პირველ შეჯიბრს, wrestling match-ს, რომ გამხდარიყო თვითონაც მოჭიდავე, ვინაიდან დიდი პატივისცემას ჰქონდა თამოჭიდავეებს და მათ შორის ასევე უკეთესი კვება. გოგობა, ჩაერთე, ჩაერთე. ბატონო გიორგი, მე მაინტერესებს ზოგადად როგორ მიმდინარეობს ეს ის ხო, making of-ი, ანუ მთავარი ბრძოლისთვის და რაც ყველაზე მთავარია, როგორ იპოვეთ ერთმანეთი, ხო? ინდოეთი და საქართველომდე საკმაოდ შორია. I will answer the question. It was addressed to me. ესე იგი თვითონ ვიპოვა მე მგონი, ხო? შემთხვევით ვიპოვეთ ერთმანეთი, ესე შეიძლება ითქვას. ну, დიდი ჯაჭვი იყო, ასე ვთქვათ, გავლილი. ერთ-ერთი ჩვენი მეგობარი და საქართველოსში გამოჩენილი თავისუფალი ჭიდაობის ტრენერი დავით გაგიშვილმა გაგვაცნო ბატონის სანგრამის კოუჩი ფუპეშ კუმარი, რომელიც ასევე გამოჩენილი მწვრთნელია ინდოეთში. და ნუ ას ლაპარაკი და საუბარი დაიწყეთ თანამშრომლობის შესახებ ჯერ კიდე წელიწადის წინ. თუმცა ნუ სხვადასხვა ოფციებს ვეძებდით, როგორ შეგვიძლია, რანაირად შეგვიძლია ამ ერთობლივი თანამშრომლობის წამოწყება და რაღაც გარკვეულ დროის მერე მათგან წამოვიდა ინიციატივა, რომ გვინდა რომ სანგრამმა გააკეთოს გამაში დებიუტი და რა ასე იქნებითო. ნუ ჩვენ მივესალმეთ ამ ინიციატივას და ასე ვთქვათ, თეორიიდან პრაქტიკაზე ეგრევე გადავედით. თვითონაც ძალიან ჩართულები იყვნენ ამაში, ინდოეთში ჩავატარეთ ესეთი მცირე პრეს კონფერენცია ნიუ-დელიში და ახლა მზადებაში ვართ უკვე countdown-ი დაიწყო UFC ჟარგონი როგორ მოიწვია. ბატონ სანგრამს კითხოთ, რატომ MMA? სანგრამ, why MMA? The question is why did you choose MMA? Nevertheless you are a wrestler. Because in my life my own rejections are my motivation. Because when I entered in wrestling I rejected. When I entered in motivational speech I rejected. When I entered in TV I rejected. When I entered in film I rejected. And now I am doing all things very well where I got rejection. So in MMA, MMA is a new trend in world, and even my nephews, they see only two sports, MMA and soccer. They don't even they don't watch cricket, they don't watch wrestling, they don't watch anything. Let me translate. Sagib Sangrami მოტივირებული ხდება, როცა ოარს იღებს და ბევრ იმ სფეროში, რაც ჩამოთვალა ეს ტელევიზია იქნება სპორტი თუ სამწუხაროდ დავავიწყდა არა ვარ პროფესიონალური თარჯიმანი. არაუშავს. სადაც უარი მიიღო თავიდან, მეტი мотиваცია მიიღო და უფრო მიზანმიმართულად შეუტია, ასე ვთქვათ, იმ საკითხს. ამიტომ ყველა იმ სფეროში, სადაც თავიდან მან უარი მიიღო, როგორც გამოწვევა დღესდღეობით წარმატებულია და რაც შეეხება MMA-ს, დღესდღეობით ეს არის ძალიან პოპულარული სპორტი, იგივე მისი დედაშვილები, ხო, ნევი, ხო, სწორად ბიძაშვილები. ბიძაშვილები. რო ავიღოთ, თუ ძმიშვილები ბოდიშით, რო ავიღოთ მაგალითად, მარტო ფაქტიურად ორ სპორტს უყურებენ და ადევნებენ თვალს, ეს არის MMA და ფეხბურთი. და ნუ სხვა პოპულარულ სპორტებს, როგორიცაა კრიკეტი, ჭიდაობა, დიდათ არ ადევნებენ თვალს. And one more thing. In India, the most of youth follows me. And I promote only good thing in India. I don't endorse like cold drink, like tobacco, like wine, like betting app. So whatever I do, youth follow that trend. So if I'm doing MMA, there are lots of youth will inspire towards sports, towards fitness, towards combat sports. That's why I'm doing. I'm not doing for win or lose. I'm doing for to inspire them, to motivate them.
ძირითადი მიზანი სანგრამის არის რომ ვინაიდან მას ძალიან ბევრი ფოლოვერი ყავს მარტო ინსტაგრამზე 10 მილიონამდე ყავს რომ დავაზუსტოთ და საქმე იმაშია რომ მის ძირითადი მიზანი არის რომ ინსპირაცია გამოიწვიოს ვინაიდან ძირითადი აუდიტორია მას ახალგაზრდები უყურებენ ამიტომაც უნდა რომ გამოიწვიოს ინტერესი ახალგაზრდობაში და ძირითადი მოტივი არ არის რომ მოიგოს ძირითადი მოტივი არის რომ სწორი მაგალითი მიცეს ვინაიდან არაკეთებს ასე ვთქვათ ცუდ რეკლამას ცუდ რაღაცების რეკლამას როგორიცაა ნუ თამბაქოს პროდუქტები და არაჯანსაღი ცხოვრების წესი ზოგადად აუცილებლად უნდა ვკითხოთ ბატონ სანგრამს იმიტომ რომ ამერთაც მე ვიცი ძალიან დიდი რეალიტი შოუს წარმომ რეალიტი შოუში წეღებდა მონაწილეობას ესეც ერთ-ერთი გამოწვევა იყო აი ამაზე რომ მოგვეყვეს თუ შეიძლება they've learned that you have been participating in a reality show ბევრ რეალიტი შოუში აქ მოღებული მონაწილეობა and they are very interested to learn more about that since you are man of challenges could you tell more about ეს იყო გამოწვევა ცხოვრებაში რაღაც ახალი ნაბიჯები what was the goal what why did how did you inspire yourself to participate in a reality show because in my life I have only one talent that I don't never give up I have done many international series like Big Brother like Survivor like Dine with the Star Dancing with Stars and lots more but I enjoy everything now I'm doing films I'm enjoying now I'm doing MMA I'm enjoying so I think the being normal is boring be crazy for everything we have one life so we should try to achieve our goal fulfill our dreams and I want to die with memories not dream ესე იგი სანგრამი იძახის რომ ну ძალიან მრავალფეროვანი ცხოვრება ადამიანის ზოგადად ადამიანის ცხოვრება ძალიან მრავალფეროვანია და იგი უბრალოდ ცდილობს რომ მაქსიმუმი მიიღოს იმ შესაძლებლობებიდან რაც აქვს ერთ-ერთი მთავარი ტალანტი აქვს რომელიც შეუძლია გამოყოს რომ არასდროს არ ნებდება და ამიტომაც უნდა რომ მაქსიმუმი ამოიღოს ამ ცხოვრებიდან და მიუხედავად იმ გამოწვევებისა რაც არის და შეფერხებების როცა ასე ვთქვათ ცხოვრების ამოწურვისას არ უნდა რომ თან უნდა წაიღოს მოგონებები და არა მრავალფეროვანი მოგონებები მოწინააღმდეგეზე თუ იცის რამე და რას ეთქოდა? ხო. Could you tell a few words about your opponent? Do you know anything about him and what would you want to say to him? My opponent, I never met him. But I heard about that he's a very good fighter and he has judo background and he's younger than me around 12 13 years. So I'm looking forward to this match and I want to say him that I don't believe in win or lose I believe in process I enjoy process so I want that Georgian people and whatever is watching our match whatever are watching our match they should enjoy I want to play this match like a I want to create history this match should be very entertaining very powerful very emotional and everything so it's my motto ზოგია მის მეტოქეზე ცოტა იცის ვინაიდან არ შეხვედრია პირადად არასდროს უბრალოდ ინფორმაციის დონეზე აქვს რომ კარგი მებრძოლია ჯუდოს ბექგრაუნდით და 12 თუ 13 წლით უმცროსია სანგრამზე. რაც შეეხება მიმართვას, რას ეტყო და უნდა თქვას რომ ნაკლებად აინტერესებს მოგება თუ წაგება, ზოგადად უმცროსი არ არის ამჟამად. ზოგადად პროცესისგან ღებულობს დიდ სიამოვნებას. ამიტომ უნდა რომ ეს მატჩი ისეთი ჩატარდეს, რომ ხალხისთვის იყოს სასიამოვნო, სანახაობრივი და რა თქმა უნდა
ისტორიაში რომ ჩაწეროს. Და კიდე სხვათა შორის ნატოკა ალბათ ყველამ ვიცით ხო რომ MMA არის ისეთი შოუ რომ რაღაცი რო დაждები 5 კილოს მინიმუმ დაიკლებ, თუმცა თვითონ ეს აი ვინც ერკინება ერთმანეთში უკეთებენ პატარ-პატარა კონტენტს ხო გასაბრაზებელი რო აი რო გახვალ რავი რა ქვია მაგას რინგი თუ ხო ოქტაგონი ამ შემთხვევაში ხო ოქტაგონი ამ შემთხვევაში რომ უფრო მაგარი შოუ იყოს და აი თუ ქონია გამოცდილება მაგალითად რომ აი ხან ფეხზე გადაიბავენ ხო ხან კვილის პასტას წაუსვავენ ხან ცემენ და მე გზავნიან ერთმანეთს. აი, თუ ქონია ეს გამოცდილება და საერთოდ რისთვის არის ეს ყველაფერი საჭირო? ოკეი, მოდით მე როგორც ორგანიზატორი გეტყვით და მე სანგრამის აზრი გავიგოთ, ჩემი შემოთავაზება იქნება. აა, ზოგადად მაგ რაც უფრო ინფორმაციულ ველში ხშირად ტრიალებს დაგეგმილ ბრძოლის შესახებ ინფორმაცია, მით უფრო მეტი ყურადღება ექცევა თავის თავს. კი და აი ინტერესს იწევს რეალური რაღაც დონე შეიძლება გაბერილიც, მაგრამ რეალური დაპირისპირება. ხო, აი შოუზე ელემენტია, ბარა. ხო, იმიტომ რომ ნუ ეს მოძველებული, რავი, ოლიმპიური მიდგომა, რომელშიც ნაკლები შოუა და მეტი სპორტი, ნაკლები ინტერესს იწევს. ხალხს უნდათ რომ ყავდეთ თავისი პერსონაჟები, თავისი გმირები და ანტიგმირები და იმ мотиваციით უყურებენ რომ ვინმე გაილახოს ამ მოიკოს. ხშირია სხვადასხვაობის პოლემიკა ინტერნეტში რომ გამაში ხშირად გამენხომე ბრძოლებს ან შოუს ელემენტები არის. აი დადგმულია ძირითადად და არარეალურია. განვაკარწყოთ ახლა ეს ჩვენ ეს ეჭვები და მოგვეცთ ამაზე პასუხი. ნუ დადგმულს გასვეძახით? გასვეძახით, ხო, ეხლა დადგმული ჩხუბი ჩვენთან არ ჩატარებულა და არ ჩატარდება. არა, ჩხუბზე არ გულის. ჩვენ კონტენტზე დაპირისპირებები. რაც შეეხება დაპირისპირებას, ეხლა ჩვენც როგორც ორგანიზაციას, ასევე ჩვენს მებრძოლებს შოუს ელემენტებს ძენთ ესე. პირდაპირ ესმით რომ აინტერესებთ რომ ინტერესი შექმნან. გასაგებია. და ეხლა ჩვენ ზღარს იქით აი რაღაც ადამიანურ და აი შეურაცხყოფა პირდაპირ არაყენებს არც ერთ მებრძოლ ჩვენთან რაღაც стереოტიპები უფრო არსებობს თრილერი იდება ვიდრე რეალობა. უბრალოდ ყოველას ესმის რომ ეს არის ერთ-ერთი ელემენტი და იგივე როცა ხარ მებრძოლი რინგზე უნდა გახვიდე შიშველი მუშტი სახეში ურტყა შენს მეტოქეს რა წარმატებები ძმაოზეა საუბარი, ხო, ეს უფრო რაღაც გასაგებია. ნუ, უფრო მეტად მე პირადად ვფიქრობ ასე რომ მეტად უფრო ვაშკაცურია და მეტად სიმართლე იქნება, რა უთხრა რომ, ოკეი, არაფერი პირადული, only business bro, მაგრამ შენ ხვალ მაგრა იცემები. გასაგებია. ფაქტიურად რასაც აპირებ იმას ლაპარაკობ. ხალხიც მაგას ყובה. მეტად ადვილია რომ თვალები დამალო და წარმატებები ძმა უთხრა და გაიქცე ფარდის უკან, ვიდრე ხმამაღლა გააჟღერო შენი სურვილი და ამბიციები, რომელიც დიდი რისკია რომ არ გამართლდეს და ეს დიდ სიმამაცეს რა თქმა უნდა მოითხოვს. აი თქვენ თვითონ ბატონო გიორგი რას ეტყოდით იმ ადამიანებს, ვისაც თქვათ უნდა ხო, რუბედის სადონ MMA-ში, თუმცა აი მაინც აქვთ ხო შიშის ფაქტორი, იმიტომ რომ არ არის ადვილი, რომ ესე ხანაკიდან გირტყავენ, ხანიკიდან შესაძლოა. მარტო ადამიანებს არ მშობლებსაც. კი, ნიჭიც გქონდეს, მაგრამ აი დაგაპრკოლოს აი ამ რაღაცა შინაგანმა კომპლექსმა და შიშმა. უკან დაქციოს. უპირველეს ყოვლისა, ნუ ადამიანი უნდა ზუსტად იცოდეს სად მიდის. რაელის და სტორი მოლოდინები, ანუ სრულად უნდა შეისწავლოთ ინფორმაცია რაღაც стереოტიპებით და იქ გაგონილი ინფორმაციით გადაწყვეტილების მიღება არ შეიძლება. და ნუ მე საკმაოდ დიდი ხანია ამ სპორტში ვარ, უკვე როგორც ორგანიზატორი მატჩორის და ერთი რამ მივხვდი, აი ასეთი ინგლისური გამონათქვამია, it's not about size of the dog in a fight but size of the fight in a dog, ხო? ბატონო? ანუ ეს თუ შინაგანად გააქვს ეს მოთხოვნილება რომ იბრძოლო შესანიშნავია, მაინც ახლა მამაკაცში და არა მარტო მამაკაცებში, ბევრ გოგოებშიც არის ეს დიდი სურვილი და შესანიშნავი შესაძლებლობა რომ ეს გააკეთო ცივილურ
დაცულ მაქსიმალურად დაცულ და ნაკლებ რისკის ქვეშ. ახლა გახვიდე დათვრე და ქუჩაში რაღაც კონფლიქტი მოაწყო, სისულელია, ჩვენ იმის დაიბოღმო არა ხო რა თქმა უნდა. ჩვენ სისულელია, სრული ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ შესაძლებლობა შეუქმნით დღესდღეობით საქართველოში უმეტეს ასეთ კონტინგენტს და ნუ განვითარების როგორც პროფესიონალურ სპორტში ну, ერთ-ერთი ყველაზე ხმამაღლავი თუ წარმატებული ორგანიზაცია ვართ, მათ შორის საქმე. ეს დღე უფრო პოპულარული ხდება კიდე ამაზე დაუღალავად მუშაობთ და ну, იგივე ბატონი სანგრამის სურვილი რომ ჩვენთან ჩაეტარებინა თავის დებიუტი, მე მგონი ბევრზე მეტყველებს. აუცილებლად უნდა ვკითხო ბატონ სანგრამს, საქართველოსი პირველად არის როგორც მე ვიცი, ხო? ჩვენ ის თმართნას პინძლობა და სუფრა და кейფი ვიცით, როგორ ემზადება, ჯერ როგორ მიიღო საქართველო და როგორ ემზადება რომ შეჯორისთვის. Are you first time in Georgia? Could you tell us few words about your impressions about the country and please tell us in more details about your preparation. This is the last week before the fight. How do you feel? What is your condition and how your preparation goes on? Yes, I am first time in Georgia. I have been Russia many time, but in Georgia first time. The people are here is very warm. Weather is very good. People are very warm. And in India, we like a lot people, Georgia, Russia, and we are like equal. And I am doing my preparation since last few months because MMA is a very tough sport. So we cannot complete our preparation, but we can add something more day by day. So I'm looking forward match. I'm looking forward to 21st on my first debut match, and I am the first Indian male wrestler who is going to debut in MMA. Segi რა შეიძლება საქართველოს სამწუხაროდ ადრე არ არის ნამყოფი ეს პირველად და ჩამოსული საქართველოში აქეთ ასე ვთქვათ ჩვენს მეზობელ ქვეყნებში რუსეთში რამოდენიმეჯერ ნამყოფი ძალიან მოწონს საქართველო ძალიან თბილი ხალხია რაც აღნიშნა ამინდიც ახარებს კი ბატონო რა შეიძლება მომზადებას მომზადება უკვე ну, ехла არ დაიწყო უკვე რამოდენიმე თვეა ემზადება და ну, ასე ვთქვათ, ის ამასაკეთებს უკვე დიდი ხანია, ვინაიდან MMA საკმაოდ ძნელი სპორტია. ამიტომ, ну, თავის ძირითად ცოდნას, რომელიც ჭიდაობა ექნება, დაამატა რაღაც სკილები, ასე ვთქვათ. რომელიც დაეხმარება ბრძოლის ჩატარებაში. ბატონო გიორგი, როდის გამართება ეს ბრძოლები და სად? 21 სექტემბერს შატილის 4 ნომერში, ეს არის ევრო აღმოსავლეთ ევროპის უნივერსიტეტი. მან გამართება. საათი? ესე იგი პრესკონფერენცია ჩატარდება ერთი დღით ადრე, სადაც დაუპირისპირდებიან სპორტსმენები ერთმანეთს და მობრძანდით გეპატიჟებით არაფერ დაგმოს იქ თქვენ აუცილებლად მოხდა. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, წარმატებისთვის ბატონ სანგრამს და 21-ში თვითონ მე მინდოდა რომ სინქრონში მე გადავწიოთ მაშინ ეგ თუ ეხლა უკვე დრო არა აი ეგ უნდა მინდოდა რომ დასწრებას რა შეეხება თავისუფალი როგორ შეიძლება თავისუფალია ხო ეს არა დასწრება თავისუფალი პრესკონფერენციაზეა თუმცა ბილეთის შეძენა აუცილებელი ну ფართე მაყურებლისთვის თქვენ დაპატიჟებულები ბრძანდებით რა თქმა უნდა ბილეთის შეძენა შეგიძლია გამა FC წერტილი ჯეზე რაც შეეხება თვითონ შეჯიბს დაიწყება ხალხის შეშვება 8 საათზე უშუალო 9-ზე დაიწყება უსასტიკესი ბრძოლა. ფანტასტიური, ვემზადე. რუსკა, ნატუკა. ზათხარ! კი! რეკლამა!